მოგესალმებით, დღეს მე ვისაუბრებ თუ რა მოუტანა რუსეთმა საქართველოს და საერთოდ მსოფლიოს რა მისცა. სანამ დავიწყებდი ამ თემაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. რუსეთმა საქართველოს ძალიან ბევრი ცუდი მოუტანა, მაგრამ არა მარტო ცუდი, ასევე კარგიც მოუტანა. და დავიწყებ მე ახლა ჩამოთვლას. ცუდი მოუტანა ის, რომ მან გეორგიევსკის ტრაქტატი დაარღვია, შეთანხმება და პირდაპირ მიიერთა 1801 წელს და რუსეთის დაქვემდებარებაში იყო, რუსეთის იმპერიის დაქვემდებარებაში იყო საქართველო. ეს რა თქმა უნდა ცუდი იყო. ასევე ცუდი იყო ის, რომ 19 საუკუნეში მთელი ქვეყნის რუსიფიცირება ხდებოდა და რუსულ ენაზე იყო სკოლები, უნივერსიტეტები და უკვე ასე ვთქვათ, საშუალება არსებობდა იმის, რომ ქართული ენა გაუქმებულიყო, რომ არა ილია ჭავჭავაძე და ჩვენი ინტელიგენცია, შესაძლებელი იყო, რომ მართლაც ქართული ენა გაუქმებულიყო. ეს რა თქმა უნდა ცუდი ფაქტი არის. ასევე ცუდი მოგვიტანა ის, რომ მოსახლეობის დიდი უმრავლესობა 19 საუკუნეში გაუნათლებელი იყო და 85% იყო წერაკითხვის უცოდინარი, ანუ გლეხებისთვის სკოლა არ იყო საერთოდ, ეგრე იყო და წერაკითხვის უცოდინრები იყვნენ გლეხები. ეს რა თქმა უნდა ცუდი არის. ასევე საბჭოთა კავშირი რო შეიქმნა, გავთავისუფლდით ცოტა ხანი 1918-1920 წლამდე, მაგრამ 21-ში თავიდან დაგვიპყრეს კომუნისტებმა, რუსებმა, და ეს საშინელი რაღაცა გამოგვატარეს. 70 წელი იყო სრული დამონება ადამიანებისა, ცნობიერების შეცვლა, უამრავი ქართველი პატრიოტი დახვრიტეს, მწერალი, ინტელექტუალი, ზოგი გადაასახლეს, ზოგი გაიქცა ქვეყნიდან, ზოგი დაიჭირეს და ეს 70 წელი ზეწოლა მიდიოდა ხალხზე და მიწები ჩამოართვეს ქართველებს. ეს საკმუდი დანაშაული არის, კერძო საკუთრება გაქვთ თქვენ და ესე ჩამოგართვეს, იმიტომ რომ აი სოციალიზმს ესე ჭირდებოდა. უამრავი გლეხიც გააკულაკეს, რომელიც უარს იძახდა, რომ ჩაებარებინა მეურნეობისთვის ძროხები, ცხენები და ესეთი საქონლები, და ისინი გააკულაკეს და ზოგი დახვრიტეს, ზოგი გააცინბირეს და 70 წელი გრძელდებოდა ესეთი ტოტალიტარული რეჟიმი და ჩაკეტილი იყო ეს ქვეყანა. არსად არუშვებდნენ, თუ მიდიოდნენ რაღაცა ფეხბურთიდან ან სპორტიდან სადმე, კაგებეშნიკები მიყვებოდნენ, თუ დააპირებდნენ დარჩენას მის ოჯახს, სამშობლოში საფრთხე ემუქრებოდა. ეს მართლაც ესე იყო. ასევე მეორე მსოფლიო ომი 1939-1945 წლებში რომ იყო, რუსეთის დასაცავად 300,000 ქართველი შეეწირა. აი ესეც უნდა ითქვას, რომ ქართველები დაიხოცნენ რუსეთის დასაცავად. გერმანელები უტევდნენ რუსეთს და 300,000 ქართველი დაიხოცა ამ ომში. და რატომღაც კომუნისტებმა დააჯერეს ეს, რომ სამშობლოს იცავდნენ. და რომელი სამშობლოს? ქართველების სამშობლო რუსეთი იყო? საქართველოში გერმანელები არ შემოჭრიდნენ, ანუ გერმანელები საქართველოს ტერიტორიაზე არ ყოფილან რაღაც და არავინ არ დაუხოციათ რუსების დასაცავად და სტალინის სკამის დასაცავად იბრძოდნენ ქართველები და 300,000 ქართველი მოკვდა. აი ეს მოუტანა რუსეთმა საქართველოს ცუდი. ასევე მოუტანა ცუდი ის, რომ საპატრიარქო მართლმადებლობამ გააგრძელა კომუნისტების საქმე და რუსული მართლმადებლობის გავლენის ქვეშ არის ქართული მართლმადებლობა და აი ამით რუსეთი ახდენს ქართველების ცნობიერებაზე გავლენას. თუ საბჭოთა კავშირში კომუნისტური პარტია აკონტროლებდა ცნობიერებაზე, ახდენდა გავლენას ცნობიერებაზე, ეხლა იგივე რაღაც არის. ანუ მაშინაც რუსეთი ახდენდა გავლენას ქართველების ცნობიერებაზე, ეხლაც რუსეთი ახდენს გავლენას ცნობიერების საშუალებით, ოღონდ არა პოლიტიკურად ახდენს გავლენას, არამედ რელიგიის საშუალებით ახდენს გავლენას. ამ მიხვდნენ კომუნისტები, რომ რელიგიის გაუქმებით, ანუ რწმენას ვერ გააქრობდნენ და გამოიყენეს ეს იმისათვის, რომ დაქვემდებარებაში ყოფილიყო რელიგია და მართლაც ამან იმუშავა, იმიტომ რომ
მოსახლეობის უმრავლესობა მართლაც რელიგიური არის და რელიგიით შენ შეგიძლია მართო ეს ხალხი და ჩამოუყალიბო მას აზროვნება და ის სადაც წავა მნიშვნელობა არ აქვს რომ ქვეყანაში იქნება იმას ექნება მართლმადებლური აზროვნება და ეს რუსეთისთვის არის კარგი იმიტომ რომ რუსეთი არის ყველაზე დიდი მართლმადებლური სახელმწიფო და მართლმადებლურ ქვეყნებს თითქმის ყველას იგი აკონტროლებს ნუ მინიმუმ რაღაც პატარა გავლენა მაინც აქვს აი ამდენი რაღაც მოუტანა რუსეთმა ცუდი, აი ეს მოკლედ მოყევი რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც აზრზე ხომოხედით რაც მოუტანა რუსეთმა საქართველოს ცუდი. ეხლა დავიწყოთ იმაზე ლაპარაკი, რა მოუტანა კარგი. Ну, როცა იმპერია გიფხრობს, ანუ ყველაფერი ცუდი არ მოაქვს, ანუ ესე არ არის, ანუ 100% ყველაფერი ცუდი მოუტანოს. ეს ნამდვილად ესე არ არის. დავიწყოთ რა მოუტანა კარგი. ჩემი აზრით რუსეთმა საქართველოში მეფობა რო გააუქმა, ეს იყო წინ გადადგმული ნაბიჯი დემოკრატიისაკენ. ანუ საქართველოში ქართველებმა ვერ მოახერხეს ეს და რუსეთმა მოახერხა მეფობის გაუქმება, იმიტომ რომ ქართველებს არ სურდათ მეფის ჩამოგდება, როგორც 1799-ში საფრანგეთში ქნეს, როგორც 1917-ში რუსეთში ქნეს. ანუ ეს არ სურდათ ქართველებს. ვიღაცამ უნდა ვიღაც უნდა ექნა ეს, იმიტომ რომ უკვე მეფობის დრო მიდიოდა, უკვე ქვეყნები ხდებოდნენ, უკვე ნელ-ნელა ასე ვთქვათ, იშლებოდა ეს სამეფოები და რუსეთმა გაგვიქვა მეფობა. თორემ რუსეთს რომ არ გაეკონ მეფობა, შეიძლება აი ვიცი, დღესაც სამეფო იყოს საქართველო და იყოს ერთპიროვნული დიქტატურა. ეხლა შეიძლება არის, მაგრამ მეფე როცა იქნებოდა, უფრო იქნებოდა ნამდვილად. და ეს ნამდვილად დემოკრატიისკენ და ცივილიზაციისკენ წინ გაადგმული ნაბიჯი იყო და საქართველო გამოეთხოვა რაღაც შუა საუკუნეების მართლობას. ქართველ ხალხს არ სურდა ეს, მაგრამ შედეგი მივიღეთ. ხალხის უფლებები უფრო გაიზარდა შემდეგ. აი ეს აშკარად იყო. ასევე კარგი ის გააკეთა რუსეთმა, რომ ნუ ირანელებთან და ოსმალებთან ომები აღარ გქონდა, იმიტომ რომ რუსეთის ფარულების ქვეშ ვიყავით და გავმრავლდით ჩვენ. მოსახლეობა იყო 700,000 ქართლის მოსახლეობა და რუსეთის იმპერია რო დაიშალა 1917 წელს 2,000,000 ავედით ჩვენ. ეს მართლაც კარგი შედეგი იყო, მაგრამ მარტო რუსეთის ამსახურებაც არ არის, ზოგადად ან პოპულაცია რაც უფრო და დრო გადის იზრდება ხოლმე. რუსეთი ეხლა არის 155 მილიონი, მაგრამ მე-19 საუკუნეში 155 მილიონი არ ყოფილა, 100 მილიონიც კი არისო და რაც უფრო დრო გადის პოპულაცია იზრდება. ესე არის, დედამიწაზე უკვე 8 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, ხოლო 100 წლის უკან ცხოვრობდა 1 თუ 2 მილიარდი ადამიანი. აი ბოლო 100 წელში 6-7 მილიარდი ადამიანით გაიზარდა დედამიწის მოსახლეობა, რაც უფრო დრო გადის პოპულაცია უფრო იზრდება. ესე არის, მაგრამ მარტო ამის დამსახურება არ იყო. ამის დამსახურებაც იყო, რომ ჩვენ სპარსელებთან და ოსმალებთან აღარ გქონდა ომები და მეტნაკლებად მე-19 საუკუნე საქართველოში იყო მეტნაკლებად მშვიდობიანი. გარდა ის რამოდენიმე შიდა აჯანყებებისა, მეტნაკლებად მშვიდობიანი იყო და მაგიტომაც გამრავლდა საქართველოში მოსახლეობა. ასევე რუსეთი იყო გზა ინტელიგენტებისთვის განათლება, მაგალითად კარგი განათლება იყო რუსეთში, ფრანგულ ენას ეუფლებოდნენ, გერმანულ ენას, ეს ჩვენი ინტელიგენცია და ასე ვთქვათ რუსეთი იყო ევროპული განათლების რაღაცა გასაღები საქართველოსთვის, იმიტომ რომ მე-19 საუკუნეში ქართველები ნუ რატომღაც არ მოგზაურობდნენ, იშვიათად რა საფრანგეთში, გერმანიაში, ინგლისში, იტალიაში მოგზაურად. ქართველებისთვის, ქართველი ინტელიგენტებისთვის მთავარი სამოგზაურო ქვეყანა იყო რუსეთი. ეს მეორე მე-20 საუკუნის 1910-იან და 20-იან წლებში იყო რაღაც ცოტა მოგზაურობა განათლებას რო იღებდნენ გერმანია, საფრანგეთში, თორე მანამდე ნუ არ დადიოდნენ და მართლაც რუსეთი მათ აძლევდა ევროპულ განათლებას, იმიტომ რომ რუსეთში იყო გავრცელებული მაგ პერიოდში მე-19 საუკუნეში ფრანგული ენა ინტელიგენციის ფაქტორად მეორე ენაც კი იყო. აი როგორც დღეს ქართველი ინტელიგენტებისთვის და ძალიან ბევრი ადამიანმა ინგლისური ენა იცის, აი ეგრე იყო ფრანგული ენა მე-19 საუკუნეში და ქართველი ინტელიგენტებიც ფლობდნენ ფრანგულ ენას, შემდეგ გერმანულ ენას. აი ეს ორი ენა იყო რუსეთში გავრცელებული და რუსეთმა ნამდვილად მისცა მათ ევროპული განათლება. ეს რა თქმა უნდა კარგი არის.
რა გააკეთა კიდევ კარგი რუსეთმა კომუნისტებმაც გააკეთეს კარგი მარტო მარტო არ ხვიტავდნენ ხალხს და არ ასახლებდნენ და მარტო ცნობიერებას აუძლებდნენ რაღაცები კარგიც გააკეთეს მათ გააკეთეს ის რომ მოსახლეობის დიდი უმრავლესობა იყო წერკითხს უცოდნიანი გლეხები 85% და საბჭოთა კავშირის პერიოდში გლეხებმა ისწავლეს წერაკითხვა და დაიწყეს სკოლაში სიარული და მათ შეეძლოთ უნივერსიტეტიც კი დაემთავრებინა და თანამდებობებზეც დაწინაურებულიყო. ანუ ემანსიპაცია მოხდა. ანუ უფლებები გათანაბრდა. აი მხოლოდ და მხოლოდ 19 საუკუნეში თუ ინტელიგენტი შეეძლო უნივერსიტეტში ესწავლა ფრანგული ენა სოდნო და გერმანული ენა სოდნო და უკვე მე-20 საუკუნეში გლეხებსაც შეეძლოთ რომ იგივე რაღაცა გაეკეთებინათ უნივერსიტეტები დაემთავრებინათ მაღალი თანამდებობები დაეკავებინათ ფრანგული ესწავლათ გერმანული ესწავლათ და წაეკითხათ წიგნები და ასე შემდეგ. ანუ ემანსიპაცია მოხდა და საბჭოთა კავშირი კომუნისტების დამსახურება არის ის რომ მოსახლეობის უმრავლესობამ წერაკითხვა ისწავლა და გამოვიდა ეს გლეხები ამ რაღაცა შუა საუკუნეების სიბნელიდან. ეს მართლაც რუსეთის დამსახურება არის კომუნისტების. ერთი გამომჩა რუსეთის იმპერიის დამსახურებიდან 1863 წელს რუსეთის იმპერიამ ბატონყმობა გააუქმა. ანალოგიური შემთხვევა ქართველმა ყმებმა თავისით ვერ მოიპოვეს თავისუფლება ანალოგიური შემთხვევა სამეფოზეც. რუსეთის მეფობა რუსეთმა სამეფო ჩვენთან გაუქმა, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა ვერ მოიპოვა თავისუფლება. ანალოგიური შემთხვევა მოხდა ბატონყმობაზეც. ყმებს არ უნდათ თავისუფლება. ანუ თავისით არ მოუხდინეთ რევოლუცია. რუსეთის იმპერატორმა 19 საუკუნეში გამოსცა ესეთი ბრძანება, სადაც რუსეთშიც და საქართველოსშიც და რუსეთის მთლიან იმპერიაშიც გაუქმდა ბატონყმობა. ანუ ყმა ბატონს უფასოდ აღარ ემსახურებოდა. თუ მას სურდა რომ ემსახურა ყმას, უნდა დაექირავებინა და ასევე გლეხებს შეეძლოთ ქონდათ კერძო საკუთრება. ეს წინ გაადგული ნაბიჯი იყო და ემანსიპაცია მოხდა, გათანაბრდა უფლებები. გლეხს შეეძლო თავისი საკუთრება ქონოდა, რაც აქამდე არასდროს არ ქონია. აი ეს წინ გაადგული ნაბიჯი იყო და მართლაც კარგი რაღაცა გააკეთა რუსეთმა. დაჟე ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი დაასწრო. ამერიკის შეერთებულ შტატებში 1865 წელს გაუქმდა მონობა, ხოლო რუსეთის იმპერიაში ბატონყობა გაუქმდა 1863 წელს. აი დასკვნისიც გამოდის, რომ ქართველებს თითქოს არ უნდათ წინ წავიდნენ. აი სულ ყოველთვის ვიღაცა ცდილობს წაიყვანოს წინ. ეს მაშინ იყო რუსეთი, ეხლა ამერიკა და ევროპა არის და ყოველთვის არ უნდათ. აი ახლის მიღება მათ არ უნდათ. სამეფოს გაუქმებაზე ხალხი გაფრაზებული იყო, აჯანყებებიც იყო, ბატონყმობას გაუქმება არ უნდოდა ხალხს. ეხლა რაღაც რო შემოდის საქართველოში ინგლისური ენა, რაღაც ევროპული კანონები რო შემოდის, ნელ-ნელა დროთა განმავლობაში ევროპულ ქვეყანას რომ იმსგავსება საქართველო ნელ-ნელა, აი ეს ყველაფერი არის მიუღებელი. ანუ დასკვნა გამოდის, რომ ქართული ცნობიერებისთვის ყოველივე პროგრესი და ახალი რაღაც არის მიუღებელი და ყოველთვის გარედან ცდილობენ, რომ აი ძალით წაგვიყვანონ ცივილიზაციისკენ და წინ. ანუ ესე არის ისტორია, ამას გვიჩვენებს. ასევე რუსეთმა კარგი რაღაცა გააკეთა, ბევრი ხო სკოლები ააშენა, ხო ეს აღნიშნე, ბევრი უნივერსიტეტები საქართველოში და ასევე ხო განათლება მისცა გლეხებს. ეს მართლაც ესე არის, რაც არ ღირსებია გლეხს არასდროს, ის მე-20 საუკუნეში საბჭოთა კავშირის ეღირსა და მოსახლეობებმაც გაიზარდა და საბჭოთა კავშირი დაიშალა 1991-ში 5 მილიონ ნახევარი იყო საქართველოს მოსახლეობა. რა თქმა უნდა, აქედან 5 მილიონი ნახევარივე თლიანად ქართველი არისო, დაახლოებით სადღაც 4 მილიონი ნახევარი ქართველი იყო, ხოლო 1 მილიონი არა ქართველი. რა მისცა რუსეთმა მსოფლიოს? აი მსოფლიოს დიდი მნიშვნელობა ვერაფერი ვერ მისცა. როგორც აი წინა ვიდეოებში მე აღვნიშნე, ამერიკამ რა მისცა და ევროპამ რა მისცა, მათთან ნამდვილად მოიკოჭლებს რუსეთი, იმიტომ რომ მსოფლიოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები არ მიუცია. პირველი გარღვევა ეს იყო, ნუ კოსმოსში გაფრინდა იური გაგარინი და ეს მართლაც დიდი მიღწევა იყო. პირველი ადამიანი იყო, ვინც გაფრინდა კოსმოსში და მისი ცნობილი სიტყვები მე იქ ღმერთი ვერ ვნახე. ხოლო შემდეგ უფრო მაგარი მიღწევა გააკეთა ამერიკის შეერთებულ შტატებმა, როდესაც ნილ ამსტრონგი მთვარეზე დაჯდა. ეს ბევრად დიდი მიღწევა არის სადკოსმოსი და სადმთვარე. ამერიკამ ამაშიც აჯობა. რა მისცა მსოფლიოს რუსეთმა? ნუ რავი, შეიარაღებაში კი ბევრი რაღაცა აქვს გამოგონებული, ტანკები, თვითფრინავები, კალაშნიკოვი,
აკაემი, ასე ვთქვათ, მაგრამ მანდაც ყველა ძლიერი იერარქი არ არის, ეს მოთხი ჯობია და რამისა მსოფლიოს, ნუ ჟიგულები, ლადა ეხლაც აწარმოებს ჟიგულებს და ნივებს, აი ეს მისცა რუსეთმა, ამერიკამ მისცა ფორდი, შევროლეტი, ჰამერი, კადილაკი, ჯიპი, ხოლო რუსეთმა მისცა მსოფლიოს ნივა, ჟიგული, ვილისი და აი ესეთი მანქანები, ნუ შედარებაც არ არის. რუსეთმა ევროპაში შემოიტანა პირველად, პამიდორი შემოიტანა ევროპაში, რუსეთმა მისცა კულინარიად გამდიდრა საქართველო, ცოტათი პილმენი მისცა, ბორში მისცა, სუპი მისცა, ეს ნამდვილად გამდიდრა კულინარია საქართველოში. აი ესეთი რაღაცები, ესეთი წვრილმანი რაღაცები აქვს მსოფლიოსთვის მიცემული რუსეთს, დაჟე მსოფლიოსთვის არა, უფრო პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის. ნუ აი კალაშნიკოვი ხო მთელ მსოფლიოშია გავრცელებული, მაგრამ აი ჟიგული და ნივა, ეს ხოლმე პოსტსაბჭოთა სივრცეში არის გავრცელებული. ამერიკაში თუ ჟიგულს ნახავთ თქვენ, ალბათ ეს იქნება ერთი ან ორი, ისიც რუსის საკუთრება იქნება და არა ამერიკელის. ასე რომ მსოფლიოსთვის რუსეთს დიდი არაფერი არ მიუცია ამ მხრივ, მაგრამ ლიტერატურის მხრივ ნამდვილად მისცა ბევრი ძალიან ნიჭიერი მწერალი ყავდა, მათ მაგალითად ლევ ტოლსტოი, დოსტოევსკი, ბულგაკოვი, ჩეხოვი, ნამდვილად ძალიან მაგარი მწერლები იყვნენ ესენი, პუშკინი ძალიან მაგარი პოეტი იყო. ამ მსოფლიო ლიტერატურაში რუსეთს თავისი ადგილი უჭირავს და ქართველებზე მაღალი ადგილიც კი უჭირავს, იმიტომ რომ ტოლსტოის და დოსტოევსკი ისეთი ცნობილები არიან, იმდენად იყიდება მათი წიგნები და იმდენად მოახდინეს მათ ევროპელებზე და ამერიკელებზე გავლენა, რომ ქართველ მწერლებს მაგხელა გავლენა არ მოუხდენიათ. და ასევე რუსული ენაც საკმაოდ გავრცელა რუსეთმა მსოფლიოში, იმიტომ რომ მსოფლიოში სადღაც 250 მილიონიდან 300 მილიონამდე ადამიანი ლაპარაკობს, ეს მოსახლეობის დედამიწის მოსახლეობის 6-7% არის. ეს ნამდვილად, ნუ კარგი არის, როცა შენ ენას ესე ავრცელებ და ეს მსოფლიოს მისცა ეს რუსული ენა. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.